ტერიტორიაზე მათი იქ ყოფნა წარმოადგენდა უკანონო ფაქტს. საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და ამერიკულმა ორგანიზაცია Capital Link-მა საქართველოში არსებულ საერთაშორისო და ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საექსპერტო საზოგადოებასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანს საქართველოს საგარეო სამინისტროს მიერ მიღებული ბრძანების სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება წარმოადგენს. Capital Link-ის დამფუძნებლის განცხადებით ის კანონი, რომელიც სამინისტრო მიიღო ემიგრანტების რეგისტრაციის პროცესს ხელს უშლის. Georgian voice for fair elections. მთავარი მიზანი საქართველოს ფარგლებს გარეთ მყოფ ემიგრანტებში მოტივაციის გაზრდაა, რათა მათ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. ჩვენ ამზადებს პეტიციას, რომელიც საქართველოს საგარეო საქმე და სამინისტროში გადაიგზავნება იმ მოთხოვნით, რომ კვლავ გამარტივდეს ემიგრანტების დარეგისტრირების პროცედურა. საქართველოს დემოკრატიული პარტიის ლიდერი გია თორთაძე საპარლამენტო